ეს კვირა საკმაოდ დახუნძლულია მსოფლიო ეკონომიკისთვის, ბევრი მნიშვნელოვანი პარამეტრი გამოქვეყნდება. ერთდროულად სამი ცენტრალური ბანკი მნიშვნელოვანი მსოფლიო ეკონომიკისთვის, თორე საქართველოს ცენტრალური ბანკიც ცხადი ამ კვირაში მართავს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომებს. ამ დანიშნულების შესაბამისი უწყებების შეხვედრებს, როგორც ეს არის თქვათ სხვადასხვა ქვეყნებში და ელიან გაფაციცებით ინვესტორები რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ მონეტარული პოლიტიკის მესვეურები ეკონომიკის შემდგომი სტიმულირებისთვის. ასევე პირველი კვარტლის ძირითადი მონაცემები დაიდება ევროზონაზე, უმუშევრობასთან და ინფლაციის მაჩვენებლებთან ერთად, მანამდე შეერთებული შტატების მთლიანი შიდა პროდუქტის პირველი კვარტლის მაჩვენებლებიც იქნება. მოკლედ ყველაფრით მნიშვნელოვანი ამბებია იმის გათვალისწინებით, რომ ინტერესის მთავარი სამიზნე მაინც ნავთობი რჩება, განსაკუთრებით ამერიკული ნავთობი, რომელიც ისტორიაში პირველად გავიდა ნეგატივში გასულ კვირაში და ეს ნამდვილად სერიოზული შოკი იყო. ამ თემებზე კი ვინ თუ არა, ცხადია Galt Taggart-დან იქნება ძალიან საინტერესო ანალიტიკა შემოთავაზებული. საქმიანი დილის ეთერში საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვის დრო არის და ეს იმას ნიშნავს, რომ გოგა მელიქიძის საპენსიო სააგენტოში გადანაცვლების შემდეგ უკვე სამშაბათობით ძალიან საინტერესო მიმოხილვებს დავით ნიშნიანიძე დაიწყებს საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. Galtში საქმიანობის დაწყებამდე დავითის გამოცდილება 2012-18 წლებში ამერიკის საინვესტიციო ბანკში Morgan Stanley-ში დირექტორის თანამდებობაზე მუშაობას უკავშირდება, იქამდე მისი გამოცდილება 2 წლის განმავლობაში Bank of America-ს. მოკლედ წარმატებები მინდა მას უსურვო, ძალიან საინტერესო პორტფელით და რა თქმა უნდა ახლა უკვე საქმიანი დილის თანაწამყვანის ამპლუაშიც BMG-ის სახელით კიდევ ერთხელ წარმატებები მას Galt Taggart-ს და რა თქმა უნდა საქმიან დილასაც. დავით ნიშნიანიძე Galt Taggart-ის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება უკვე პირდაპირ ეთერში. დავით, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. წარმატებულ დებიუტს გისურვებთ და მოდი დავიწყოთ იმ თავარი მაჩვენებლებით, რომელიც დღეს მსოფლიო ბირჟებზე ფიქსირდება და დავიწყოთ ტრადიციულად ამერიკის მიმართულებიდან. გამარჯობა, დიდი მადლობა წარდგენისთვის და იმეც ვიტყოდი ჩვენი თანამშრომლობის. სანამ კონკრეტულად წინაპირის შედეგებს გადავხედოთ, მანამდე მინდა გლობალურად შევეხოთ მცირედი ამ კრიზისს, რომელიც ფაქტურად დაიწყო როგორც ის 2020 წლის 19 თებერვლიდან და შეაჩერა ის 11 წლიანი ზრდა, რაც დაიწყო საფონდო ბაზრებმა 2009 წლის შემდეგ. ძალიან ბევრი ანტირეკორდი მყარდება სამწუხაროდ ამ კრიზისის პერიოდში და მე იმით ვიტყობ, რომ ეს ასე არ გაგრძელდება. მარტის 18 მარტსა და 23 მარტს ევროპის ინდექსები და ამერიკის ინდექსები დაფიქსირდა მინიმუმი ნიშნული, ხოლო მას შემდეგ ბაზარი ინდექსების ზოგადად თითქმის 20%-ზე მეტად გაიზარდა და ანალიტიკოსების აზრით ეგეთი ზრდა უკვე კვალიფიცირდება ასე ვთქვათ კრიზისიდან გამოსვლის ან bull market-ში გადასვლად, რასაც სამწუხაროდ ბევრი ანალიტიკოსები მაინც ცოტა ეჭვის თვალით უყურებენ და ვერ ემხრობიან. წინა კვირას რომ შედეგებს რომ გადავხედოთ ინდექსებზე, ამერიკის სამივე ინდექსებზე დაფიქსირდა კლება, S&P 500-ზე დაფიქსირდა -1.32%-იანი, Dow Jones-ზე 1.93%-იანი, ხოლო Nasdaq-ზე 0.18%. წლის ჭრილში სამივე დიდი ინდექსი შემცირებულია. S&P შემცირებულია 12.20%-ით, Dow Jones-ი შემცირებულია თითქმის 17%-ით და Nasdaq-ი შემცირებულია თითქმის 4%-ით. Nasdaq-ი მოგეხსენებათ დახუნძლული არის ეგრეთ წოდებული ტექ კომპანიებით და ეს უკანასკნელი აღმოჩნდა ამ კრიზისში საკმაოდ მდგრადი სექტორი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, წინა კვირას საკმაოდ საინტერესო მოვლენა მოხდა ნავთობის ბაზარზე, კიდევ ერთი ანტირეკორდი ამ კრიზისის პერიოდში. ალბათ რომ არა ნავთობის ბაზარზე ეგეთი მოვლენა კიდევ გააგრძელებდა ესე ვთქვათ ზრდას საფონდო ინდექსები, როგორც მოგესალმებით ბოლო 4 კვირის განმავლობაში საფონდო ინდექსები წინა კვირის გამოკლებით ზრდის ტენდენციას ინარჩუნებდა, მაგრამ ნავთობის ბაზარმა წინა კვირას საკმაოდ რყევები გამოიწვია, რა თქმა უნდა, ეგ გადადინდა შემდეგ საფინანსო ბაზარზეც. ივნისის ფიუჩერებისთვის ანალისტები ელოდებიან იგივე რისკებს, რაც თქვენ წინა გადაცემაში საკმაოდ კარგად დაფარეთ და ისაუბრეთ, რომ ნავთობიზე ორი სიტყვით რომ ვთქვათ, პრობლემა გაჩნდა და არსებობს გლობალური მოთხოვნის და პლუს მარაგების სიჭარბის შესაბამისად ფასი -$27-ით დაფიქსირდა წინა კვირას.
და როგორც მოგახსენეთ, ანალისტები ვარაუდობენ, რომ იგივე რისკები შეიძლება არსებობდეს ივნისის ფიუჩერების კონტრაქტის შემთხვევაშიც, რომელიც დავით, ტრენდი მაინც თქვენ როგორც აკვირდებით, იმიტომ რომ ჩვენ ერთგვარად მაინც ანალიტიკა გავაკეთეთ WTI-სთან დაკავშირებით OPEC პლუსიდან გამომდინარე. ივნისის ფიუჩერსები, რომელიც ნელი, მაგრამ მაინც კლებაში გადის დღიდან დღემდე. ეს რამდენად შეუქცევადია, ვიდრე გავალთ კვლავ, ასე ვთქვათ, მორიგ 21 მარტამდე, როცა ფიუჩერსის უკვე ივნისის ფიუჩერსის დახურვის დღე მოვა, რომელიც არ მოასწავებს არანაირად კარგს თუ WTI ისევ გავიდა ნეგატივში. რა თქმა უნდა, ამის რისკი არსებობს, ანუ 18 მაისს იხურება, როგორც მოგახსენებათ ის ფიუჩერსი და კიდევ ერთხელ ის ფუნდამენტალური, ასე ვთქვათ, მიზეზები, რაც არის გლობალური მოთხოვნის არარსებობა და მარაგების სიჭარბე, კვლავ დიდ როლს თამაშობს ამ შემთხვევაშიც. ანალისტები ამბობენ, რომ თითქმის 8-9 კვირა დარჩა, სანამ მარაგები ასე ვთქვათ, ბოლომდე შეივსება, ეს რა თქმა უნდა არ არის სახარბიელო, იმიტომ რომ ნავთობის მოპოვებაში, როგორც თქვენ იცით, არის გარკვეული კომპონენტები ჩართული და მანდ ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ელემენტის გაჩერება იწვევს მთელი ციკლის ესე ვთქვათ, შეჩერებას და საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, თუნდაც მოპოვების შეჩერება, ან და ვთქვათ, სხვა მოვლენები. შესაბამისად, ამ ციკლის შენარჩუნება აუცილებელია და ამიტომ არის აუცილებელი სწორედაც ეს მოპოვების, მარაგის დასაწყვეტის, ვთქვათ, რეზერვების შევსების და რეალიზაციის პროცესის ეფექტური ოპერირება. რა განაპირობებს, აი NASDAQ-ზე ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანეთ მისი, ასე ვთქვათ, პროფილურობის და სტრუქტურის აღწერილობითაც, გრადობა მეტნაკლებად რა შეენარჩუნა NASDAQ-ს. ოქროს სტაბილური ზრდა, ანუ ამასთან არაკლდება ოქროს სტატიები სოფლიო მედიაში, ამ შემთხვევაში ოქროსთან მიმართებაში, სტიმული მას დიდი აქვს, ყველანაირი სტიმული აქვს ამ შემთხვევაში და იყო თუ არა განჭვრეტადი, პირადად თქვენთვის დავით, ის მიზეზები, რამაც მას ფაქტიურად კლება არც წლის ჭრილში და არც ერთ ჭრილში არ მოიყვანა და ერთადერთი თუ რაიმე პოზიტივში დარჩა გასულ კვირაშიც და ბოლო რყევის განმავლობაში ოქრო. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბოლო, წინა კვირას ზრდაც დააფიქსირა 2.78% ოქრომ და წლებში გაზრდილი არის თითქმის 14%-ით. მოგეხსენებათ, რომ ოქრო, ცოტა ინგლისური ტერმინს რო ვიხმაროთ, რაღაც safe haven გამოდის, ასე ვთქვათ, კრიზისის დროს და შესაბამისად ფასი მოთხოვნიდან გამომდინარე, გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე იზრდება კიდევაც. ბევრი სტატიები იწერება, რა თქმა უნდა, რომ ოქროს ფასმა შესაძლოა მიაღწიოს $3,000-საც, ამჯერად არის მეგონი $1,700-ზე. კი ბატონო, მართალია. დიახ, ასე რომ ამ კრიზისურ მომენტებში ყოველთვის ახასიათებს ოქროს ფასის ზრდა და მეგონი ეხლაც გამონაკლისია. კი, გასაგებია დავით. ცოტა აზიისკენ მინდა რომ გადავინაცოთ იმ ფონზე, რომ მოლოდინი მას შემდეგ რაც ჩინეთში ვითარება დასტაბილურდა, მიუხედავად იმისა, რომ იგივე იაპონიის შემთხვევაში ისევ კორონავირუსიდან გამომდინარე ისე ელოდებიან რყევებს, ყველას ჰქონდა მოლოდინი, რომ აზიის ბირჟები ზრდის ტემპს შეინარჩუნებდნენ და ამ მიმართულებით იქნებოდა აქტიურობა. ამის მიუხედავად გასული კვირა გვაჩვენებს, რომ იქაც ნეგატივში იყო ეს მიმართულება. რა ხდებოდა უფრო კონკრეტიკით რო გითხრათ და რა მონაცემებთან გვაქვს საქმე ერთი კვირის ჭრილში და შესაბამისად იმ დინამიკაში, რომელიც კორონავირუსის პანდემიის პირობებში არსებობს. მართალი ბრძანეთ, იაპონიაში ინდექსებმა კლება განიცადა. მაგალითად, ნიკეის 225 ინდექსმა დააფიქსირა შემცირება 3.2%-ით, ხოლო ტოპიქსის ინდექსმა დააფიქსირა შემცირება 3.19%-ით. შიში იქაც გლობალური მსყიდველოვანების შემცირების არის და მათაც რა თქმა უნდა გადახედეს თავიანთ ეკონომიკურ პროგნოზებს. როგორც მოგეხსენებათ, იაპონიის ბანკს 27 და 28 აპრილს, ანუ გუშინ და დღეს უნდა ქონოდათ შეხვედრა, თუმცა ვირუსის გავრცელებიდან გამომდინარე, მხოლოდ გუშინ გააკეთა ერთდღიანი შეხვედრა, სადაც გაამართლეს, ესე ვთქვათ, ანალისტების მოლოდინი და გადავიდნენ, ესე ვთქვათ, იმ პოლიტიკაზე, რასაც ჰქვია ულიმიტო შესყიდვები ბონდებისა, რომ შეუწყოს, ესე ვთქვათ, ეკონომიკის წინსვლას და სტიმულირებას ხელი. აგრეთვე თქვენს რუბის 2%-იანი ბარიერი ინფლაციის დონე რაც აქვს, ცოტა გაჭირდება მაგის შენარჩუნება მომდევნო 3 წელი, რაც საკმაოდ საინტერესო არის.
ჩინეთს რაც შეეხება, მეგონი ჩინეთი ყველა კუთხით საინტერესო არის, მხოლოდ იმიტომ რომ იქ ვირუსის კერა არის პირველი ისე ვთქვათ ქვეყანა, რომელიც მასობრივად მოხდა დაინფიცირება და პირველი ქვეყანა, რომელიც იწყებს ეკონომიკური შეზღუდვების მოხსნას. შესაბამისად, მაგრამ მაინც შანხაის კომპოზიტის ინდექსმა დააფიქსირა შემცირება 1.06% კვირის განმავლობაში. აგრეთვე საინტერესო ინფორმაცია გამოვიდა, ასე ვთქვათ, ახალ ამბებში, რომ დიდი ენტერპრაიზები დაიწყეს მაგათმა გახსნეს, ასე ვთქვათ, ოპერირება. 97% უკვე ამ ენტერპრაიზებისა უკვე ოპერირებს, მათგან ნახევარი ოპერირებს 80%, ხოლო მეორე ნახევარი 50%-ის დაპირთვით. აგრეთვე მნიშვნელოვანი არის საპროცენტო განაკვეთის შემცირება 20 პიპსით 3.85%-მდე. ჩინეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეკონომიკური წინსვლისთვის, როგორც გლობალურად. ავიამიმოსვლები ძალიან დიდ როლს თამაშობს და ავიაკარგო ამ კრიზისებიდან გამომდინარე ავიაკარგომ განიცადა 35%-იანი შემცირება წლიდან წლამდე. რა თქმა უნდა, ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ისეთ დიდი აეროპორტები როგორც ბეიჯინგი, შანხაიში და ჰონკონგი თითქმის დაკეტილები იყვნენ, პარალიზებული იყო. თუმცა ამ ბოლო დროს ეხლა ურშაბათს განაცხადეს, რომ ჩინეთი მზად არის, ასე ვთქვათ, ცოტა მოადუნოს, ასე ვთქვათ, შეზღუდვები და დაიწყოს შერბილება ბიზნეს მოგზაურობების მხრივ. ანუ მათ უნდა დააკვალიფიცირონ ეგრეთ წოდებული კრიტიკულად მნიშვნელოვანი შეხვედრებისთვის მოგზაურობა, რისთვისაც მზად არიან, რომ ავიაციის თემით გადმოვინაცვლებ მაშინ ევროპის კონტინენტისაკენ, სადაც ლუფთანზა ერთ-ერთი მსხვილი ავიაკომპანია, რომელმაც გააკეთა პროგნოზი, რომ ყოველდღიურად კარგავდა მილიარდს, მისი აქციები წავიდა ზრდისკენ და ამის მიზეზი გახდა ისევ როგორც ფრანგული KLM-ის შემთხვევაში, რომ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ როგორც როიტერმა დაწერა წყაროზე დაყრდნობით, რომ მისცეს თანხები, რაც ამ ავიაკომპანიებს სჭირდება. ეს ორი კომპანიის მაგალითია, თუმცა ის რაც ევროპაში იგივე ცენტრალურმა ბანკებმა თუ მათმა ხელმძღვანელობამ განაცხადეს წინასწარი პროგნოზებით თუ გადაწყვეტილების მიხედვით, როგორ აისახა ბირჟებს და რამდენად პოვა ამან ინვესტორების განწყობებზე გასული კვირის განმავლობაში შესაბამისად, თქვათ, პოზიტიური ტრენდის მიცემის საშუალება. გასულ კვირაში ევროპის ინდექსებზე ყველა ინდექსი დაფიქსირდა კლება. მათ შორის FTSE 100 და FTSE 200 დაფიქსირდა 0.6% და 1.08% შესაბამისად. აგრეთვე დაფიქსირდა კლება სტოკს 600-ზე, DAX-ს, საფრანგეთის CAC 40-ს. ჩემი მოსაზრებით მაინც ეს კლება გამომდინარეობს თვითონ კიდევ ერთხელ ნავთობის ფასის ესე მერყეობიდან და რა თქმა უნდა ეს ევროპის ბაზარიც გამონაკლისი არ იყო. წინა კვირას რამოდენიმე საინტერესო მოვლენა მოხდა ევროპის ბაზარზეც. მათმა მთავრობებმა 480 მილიარდი ევროს ღირებულების პაკეტი შეიმუშავეს. და აგრეთვე განაცხადეს გაჯანსაღების ფონდის, ეგრეთ წოდებული recovery ფანდის შექმნაზე. ამ უკანასკნელთან რამოდენიმე ღია კითხვები არსებობს, მაინც ჯერ ვერ ჩამოყალიბდნენ ვინ გააკეთებს ამ ფონდის ადმინისტრირებას, რა თანხების აკუმულირება მოხდება ამ ფონდიდან გრანტების გაცემა თუ სესხების გაცემა, მაგრამ ევროკომისიის პრეზიდენტმა როგორც მოგესალმებით განაცხადა, რომ აქ საუბარი იქნება ტრილიონებზე და არა მილიარდებზე, თუმცა ალბათ დაველოდოთ მოვლენებს და ვნახავთ თუ რა სახეს მიიღებს ეგ ფონდი და როგორ მოხდება ამ ფონდიდან თანხების ადმინისტრირება და განაწილება. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც აგრეთვე მოხდა ევროპის ცენტრალურმა ბანკმა გამოაცხადა, რომ ის გააგრძელებდა ეგრეთ წოდებული ჯამპონდების შესყიდვის პოლიტიკას 2021 წლის სექტემბრამდე. ბევრი ფიქრობს, რომ მათ უნდათ დაეხმარონ კომპანიებს ამ კრიზისის დროს რეიტინგის ჩამოქვეითების ნაწილში და უფრო სტიმული მიცეთ, რომ ესეთი კომპანიების მსყიდველობარნიერობა შენარჩუნდეს და ლიკვიდურობა შენარჩუნდეს. ნიშანდობლივია აგრეთვე, რომ ეს განცხადება გაკეთდა მათ შეხვედრამდე 30 აპრილს მოგესალმებით აქ შეხვედრა, თუმცა განცხადების გაკეთება პირდაპირ პროპორციული არის იმ მოლოდინთან, რომ S&P-მ შეიძლება შეამციროს იტალიის საკრედიტო რეიტინგი უარყოფითისკენ
ერთი ნიშნულით შესაბამისად დაასწრეს ესე რომ ვთქვათ ამ კონკრეტულ მომენტში და გააკეთეს ეს პოზიტიური განცხადება თვითონ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა. ზოგადად ევროზონაშიც შეინიშნება აქტივობის შემცირება და IHS Market-მა სხვადასხვა ინდიკატორებიდან გამომდინარე ეკონომიკის შემცირებაზე განაცხადა, რომ შემცირდება ის 7.5% წლის წლებში. დავით, არის თუ არა ეს კვირა ჩვენი რეზუმირებისთვის დღევანდელი ჩართვისა, მხოლოდ კიდევ რაიმე კონკრეტული ღონისძიებებით და წინარე დაანონსებული ამბებით, როგორც ხდება ხოლმე ინვესტორების ინფორმირება ცივილიზებულ სოფლიოში გამორჩეული, რითაც მაგალითად შეიძლება ჩვენი ჩართვაც უფრო საჭირო გახდეს, თუნდაც იგივე მიმდინარე კვირაში. ეს კვირა საინტერესო არის რამოდენიმე მხრივ, როგორც მოგეხსენება, წინა კვირას დაიწყო შედეგების გამოცხადება, უფრო ფინანსურმა ინსტიტუტებმა გამოაცხადეს შედეგები. ამ კვირას 140 კომპანია გამოაცხადებს შედეგებს, რაც S&P 500-ის ინდექსში შემავალი კომპანიები თითქმის მეხუთედი არის. მათგან უმრავლესობა და საინტერესოები იქნებიან ტექ კომპანიები და ისეთი გიგანტების ასე ვთქვათ შედეგების გამოცხადება კომპანიებს, როგორც არის Amazon-ი, Apple-ი, Google-ი, Tesla, Facebook-ი და ასე შემდეგ. აგრეთვე მნიშვნელოვანია ჩვენ ავიაინდუსტრიასაც შევეხეთ და ამ კვირაში მოხდება გამოცხადება შედეგების გამოაცხადების Boeing-ი და ერთ-ერთი ავია ხაზები Southwest-ი უფრო სწორად და მათი შედეგებიც საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. ერთ-ერთი დიდი მოვლენა, რაც ამერიკისთვის მოხდება ამ კვირაში, არის ფედერალური რეზერვის შეხვედრა, რაც დღეს და ხვალ უნდა განვითარდეს. თუმცა მართალი გითხრათ, აქ ეკონომისტები და ანალისტები არ მოელიან დიდ ცვლილებებს და ახალ განცხადებებს. უბრალოდ მოელიან, რომ შენარჩუნება მოხდება იმ საპროცენტო განაკვეთის, რაც თითქმის ნულამდე არის. ნული, რა უნდა არც აქვს შესაძლებელი დიდად, მე მგონი, უკვე რაიმე არეალი დიდად დარჩენილი, რაღაც მინიმალური ალბათ. სწორედაც, მართალი ხართ, მართალი. უბრალოდ საკითხი ალბათ აქცენტი იქნება, თუ რამდენი ხანი შენარჩუნება ეგ საპროცენტო განაკვეთი და რა თქმა უნდა დამატებითი აქცენტები, რაც შეიძლება გაკეთდეს ზოგადად ეკონომიკური აქტივობის შემცირებისთვის ან დამატებითი სტიმულირებისთვის ეკონომიკისთვის. დავით, მადლობა. მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ კვირაშიც დაგვრჩირდეს გარკვეული შეჯამებები უფრო კვირის ბოლოსკენ. გილოცავთ სატელევიზიო ნათლობას ამ შემთხვევაში და ნელ-ნელა უკვე სრულფასოვან შემოერთებას ჩვენი თანაწამყვანის რანგში. დავით ნიშნიანიძე, Galt Taggart-ის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მე მას წარმატებას უსურვებ. მადლობა დავით. მადლობა.